მოგესალმებით ინტერპრესტის პატრონისტო მაყურებლებო. დღეს ჩვენ თბილისში გამოკითხვას ჩავატარებთ. გამოკითხვის შინაარსი იქნება შემდეგნაირად: საქართველოს მოქალაქეები მეზობელ ქვეყნებთან შორის ყველაზე ახლო და მეგობარი რომ ქვეყანა მიაჩნიათ. მოდით გამოკითხვის შედეგს ერთად გადავხედოთ. ქვეყნებიდან რომელი უფრო ახლოა ჩვენი ქვეყნისთვის? Strategur asvia, რომელი უფრო ახლოა? Რომელი ახლოა საქართველოსთვის? Რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი უფრო ახლოა. Strategiulad da isedats ra. Me asavtli qol shemtkhovashi, imtoro somkhebma zaan chodi roli tamashas afghazetis omshi. Azerbaijani su gorchibedga, naftobit ginda, amit ginda, polakhit gorchibedga. Da es ravis istoriulad gzoldeba albat. Da gagzoldeba kide. Tkveni azrit sakartvelos mezobel kveqnebidan romeli upro akhlova. Orive sasomkhayt Azerbaijani, orive. Საქართველოს მეზობელ ქვეყნებიდან როგორც მეგობრული და სტრატეგიული რომელი ქვეყნები ქვეყანა უფრო ახლოა? ყველასთან კარგად ავართ ჩვენ. პირველად არის აზერბაიჯანი. საქართველოს მეზობელ ქვეყნებიდან რომელი ქვეყნებიდან როგორც მეგობრული და სტრატეგიული რომელი ქვეყანა საქართველოსთვის უფრო ახლოა? აი დღეს დაყოვნის მიწკია. Azerbaycan da Somekhi ari chveni mezoblebi ganuqreli. Amistana urtiertoba istoriulatats ar khonia zalyan kargi mshvidi da megobruli. Jera ro momavasu chven ertat viknebi da amas gavagitselebt. Zalyan miqvars es khalki. Me titon Moskovshi stavlovdi aspiranturashi da ikidanats vitsnovdi bevr sasets. Svadasva respublikidan iqo. Magaram qelaze ai ragasa gamgebi urtietoba siqvaruli patilisema iqo ai azerbaijaneletan da somkhetan dgeses patilisema mertma mshvidoba misce da gamravlevle gazdada shi romeli kveqana upro metat mkharso cer sakartvelos da iseravits da azerbaijanden da somkhetan azerbaijan meti amderi meti arvits tven meti gvezbot ვიცივე რა ვთქვა. საქართველოს უჭერენ ხარს. საქართველოს. საქართველოს უჭერენ ხარს, მაგრამ ტრების ბევრი ყავს. ანუ რომელი ქვეყანა უფრო მეტად უჭერს საქართველოს? ამერიკა. აზერბაიჯანი. ამერიკა. აზერბაიჯანთან დაკავშირებით რა სიტყვით? აზერბაიჯანი უჭერს. აზერბაიჯანი უჭერს ხარს. И патара ისინი თუ არ ხო თუ არ გაგვიფუჭეს საქმე. რას გულისხმობ? რას გულისხმობ და ბევრ რაღაცას ბებო. თქვენი აზრით რეგიონში რომელი ქვეყანა უფრო მეტად მხარს უჭერს საქართველოს? ჩემი აზრით უფრო მეტად როგორც ხედავს საქართველოს მხარს უფრო მეტად უჭერს ისა აზერბაიჯანი და თურქეთი. როგორც ხედავ და დანარჩენი რა თქმა უნდა მეგობრები ქვეყნებია და ურთიერთობა გვაქვს.